მოტივაციისათვის დილიდან ერთი ვიდეო მინდა გაჩვენოთ. აქ ვიდეო კი არა, ამბავია მთავარი 12 წლიანი მუშაობის შედეგი ამსტერდამში, სადაც მატარებლის ცენტრალურ სადგურზე წყალქვეშა პარკინგი მოეწყო და 7000 ველოსიპედისთვის გასაჩერებელი ადგილი შეიქმნა. 12 წელი და 65 მილიონი დოლარი დაიხარჯა ამ პროექტისთვის და შედეგად ეს არის ყველაზე დიდი ველოსიპედის პარკინგი ამსტერდამში. 7000 ველოსიპედის პარკირება კი არ არის ამბავი, აქ მხოლოდ არც ის რომ 7000 რამოსატანია ყოველდღურად იმდენი ადამიანისთვის არის ამსტერდამში ველოსიპედით გადაადგილება ჩვეულებრივი ამბავი და მთავარი ძირითადი ტრანსპორტი. ამ ვიდეოში მთავარი ამბავი ის არის, რომ ეს ყველაფერი აშენდა წყალქვეშა. მშენებლობის დაწყებამდე ინჟინერებმა ამსტერდამის ნავსადგურიდან წყალი ამოაშრეს, აუზის კიდეები ბეტონის კედლებით გაამაგრეს, ახალი ველოსიპედის პარკინგი კი, როგორც თავად ამბობენ, ამსტერდამის ცენტრალური სადგურის განტვირთვისთვის შეიქმნა, სადაც დაბინძურებული და გადატვირთული ძველი პარკინგი აღარ იქნება. ნიდერლანდები ველოსიპედის ქვეყანა, უამრავი ადამიანი აქ ყოველდღურად ცენტრალურ სადგურზე სწორედ ველოსიპედით მიდის და ამიტომ ეს პარკინგი იქნება საშუალება საიმისოდ, რომ მოქალაქეებმა უსაფრთხოდ განავითარონ ველოსიპედები, გაჩერდნენ, ქუჩა კი უფრო მიმზიდველი და სუფთა იყოს. უშუალოდ მშენებლობა დაწყებული არის 2019 წელს. ნიდერლანდებში ველოსიპედების რაოდენობა მოსახლეობაზე მეტია და ქვეყანაში სულ 23 მილიონ 400 000 ველოსიპედია, ხოლო მოსახლეთა რაოდენობა 17 მილიონ 800 000 შეადგენს. ასეთი არჩეულებრივი პროექტით და ძალიან კარგი მოტივაციისათვის, რომ გრძელვადაში შეიძლება მნიშვნელოვანი ამბების კეთება.